კალაშოვის საქმე ესპანეთში მადრიდელი სამართალდამცველები ახალ დეტალებს ახმაურებენ. დღეს მედიას ინტერვიუში საიდუმლო აგენტი აძლევს, რომელიც კანონიერი ქურდის შაობნელ საქმეებს იძიებდა. ესპანელი სამართალდამცველები ამტკიცებენ, რომ კალაშოვი ფულს პროსტიტუციის ბიზნესით, ნარკომაფიით და რეკეტით შოულობდა. მალე ამტკიცებულებს კიდევ რამდენიმე დაემატება თბილისიდან მადრიდში ტრანსნაციონალური ნარკომაფიის გაშიფრული სქემა გადააგზავნეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს და იუსტიციის მინისტრების მოადგილეები უკვე ესპანეთში არიან და დოკუმენტაციას საკუთარ კოლეგებს აცნობენ. მიწაში ჩაფლული 1,700,000 ევრო, მანქანის ძარიდან ამოღებული 180 გრამი კოკაინი, აგენტი კილერის ფარული ვიდეო ჩანაწერი, აღიარებითი ჩვენებები, ფარული სატელეფონო მოსმენები. ბოლო დროის ყველაზე ხმაურიანი საქმის ამტკიცებულებებს ესპანელი სამართალდამცველები გაეცნობიან. საქმის მასალები თბილისიდან მადრიდში შინაგან საქმეთა და იუსტიციის მინისტრების მოადგილეებმა წაიღეს. თინა ბურჯელიანი და ეკა ზღულაძე უკვე ესპანეთში არიან და ახლა არკვევენ, რა ინფორმაციას ფლობენ ესპანელი სამართალდამცველები ქართული ნარკომაფიის კავშირების შესახებ. ესპანეთში ჩვენი ინფორმაციით იყოფება ორი ადამიანი, რომელიც შესავარაუდო შესაძლოა უკავშირდება და სამსაქმეს. ერთი მათგანი ბოჯარიშვილი ინტერპოლის წითელი ცირკულარით ახლა ხანს დაიცოცხლეს, მას ეს სხვაში უკვე ცნობილია. ჩვენ გავცვლეს კისებულები, იმედი გვაქვს, რომ ასობრივი თანამშრომლობით მათ შეძლოს სამსაქმის სრულად გამოძიებას. დაკავების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქნება ექსპრესის მოთხოვნა, წითელ ცირკულარზე სწორედ ამ პირობით დაისვა ეს ადამიანი, რომ ექსპრესამდე მოვითხოვოთ. ამ ეტაპზე უბრალოდ გაიცვლება მტკიცებულებები ორ მხარეში. ქართული სამართალდამცველები ესპანეთში რამდენიმე დღეს დარჩებიან. სავარაუდოდ ამ ვიზიტის დროს შეთანხმდება სქემა, რომლის მიხედვითაც ახალი ნარკოტრასის დღემდე უცნობი მონაწილეების დადგენას თბილისი და მადრიდი ერთად შეეცდებიან. ისინი შეხვდებიან თავის ესპანურ კოლეგებს პროკურატურაში და პოლიციაში, გააცნობენ ამ საქმეში არსებულ მტკიცებულებებს და შეეცდებიან, ერთ მიაღწიონ დამაშავებელთა ექსტრადიციას და მეორე უფრომეტი გაიგონ ამ საჩვენებს ქსელის მოქმედების მასშტაბის შესახებ. სანამ ესპანელი სამართალდამცველები ქართულ მტკიცებულებებს გაეცნობიან, იმ მასალებს აქვეყნებენ, რომელიც თავად მოიპოვეს. ეს კადრები ქართული ნარკომაფიის ერთ-ერთი ლიდერის, შაქრო კალაშოვის საცხოვრებელი სახლის ეზოში სპეცოპერაციის დროს გადაიღეს. მილიონებად შეფასებული ქონება, როგორც მადრიდის პოლიციაში ამბობენ, კალაშოვმა პროსტიტუციის ბიზნესითა და რეკეტის გზით დააგროვა. კალაშოვის დაკავება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტია ბოლო 20 წლის მანძილზე. ის ხუთ ყველაზე მნიშვნელოვან კრიმინალებში გადის. ის არის კრიმინალურ ავტორიტეტებს შორის ყველაზე შეძლებული. მილიონობით ევრო ამ ადამიანმა პროსტიტუციის ბიზნესით, რუსეთში კაზინოებზე კონტროლი და რეკეტით მოიპოვა. ეს არის ესპანეთის პოლიციის ერთ-ერთი საიდუმლო აგენტის ინტერვიუ. სწორედ ის მუშაობდა კალაშოვის დოსიეზე და კრიმინალური ავტორიტეტის შავბნელი საქმეები გამოიძია. აგენტი ყვება, რომ ფაქტები, რომელიც გამოძიებამ დაადასტურა, შოკის მომგვრელია. ესპანეთს მტკიცებულებები რუსეთმანც გადაუგზავნა. რამდენიმე ტომიან საქმეში წერია, რომ კალაშოვი ნარკომაფიის რამდენიმე ტრასას აკონტროლებდა. კუესტრო დე პერსონას კლელობები, ადამიანის გატაცება, ნარკოტრაფიკები და იარაღის კონტრაბანდა. ამგვით მოიპოვებდა ფულს კალაშოვი. მას ჰქონდა უამრავი თანხა, რომელსაც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ათეთრებდა. საკუთარი შავბნელი საქმეების ლეგალიზაციისთვის კი მან 7 წლის წინ ესპანეთი აირჩია. ეს არის ის, რაც გავარკვიეთ, თუმცა გასაშიფრი კიდევ ბევრია. გაუშიფრავ საქმეებს შორის, რომელიც კალაშოვის სახელს უკავშირდება, ცენტრალური ამერიკის ქვეყნებიდან საქართველოში ნარკოტიკების შემოტანაც არის. ტრანსნაციონალური დანაშაულის კვლევის ცენტრში ეჭვიათ, რომ კალაშოვი ნარკობიზნესიდან მიღებულ მოგებას დამნაშავეთა ჯგუფებს უნაწილებდა. კოკაინის რეალიზაციის შედეგად ჩვენ რატომ ვფიქრობთ, რომ ყველაფერი დაკავშირებული არის დასავლეთ ევროპასთან, მაგრამ არ არის გამორიცხული, მე მგონი გამოძიებაც უნდა იმუშაოს ამ მიმართულებითაც კი, რომ მოგებული თანხები გადაინაცვლოს ახლო აღმოსავლეთისათვის, იქ სადაც საკმაოდ მრავლად დაბინავებული არიან საერთაშორისო ტერორისტული ორგანიზაციები. ევროპელი სამართალდამცველები ამბობენ, რომ კანონიერი ქურდი შაქრო კალაშოვის კრიმინალური სქემა სრულად ჯერ არ გაუშიფრავთ. არ არის გამორიცხული თბილისში გახსნილმა საქმემ სამართალდამცველები ათეულობით ევროპული ქვეყნის ნარკომოვაჭრეებზე გაიყვანოს.